ჩული სიუჟეტი, სადაც ბუნებრივი აირით გამოწეული აფეთქებების ბოლო 2 წლის შემთხვევები აღბეჭდილი იმედის არქივიდან. ხუთმეტი ნოემბერი, თბილისი, ზემოფონიჭალა. საცხოვრებელ კორპუსში ძლიერი აფეთქება ბუნებრივი აირის დაგროვებამ გამოიწვია. აფეთქებას კორპუსის მეორე, მესამე და მეოთხე სართულების ნგრევა მოყვა. ძიმედ დაშავდა რამდენიმე ადამიანი. დაზიანებული კორპუსიდან მოსახლეობის ევაკუაცია გახდა საჭირო. მაშველები რამდენიმე საათის განმავლობაში ეძებდნენ ახალგაზრდა დედას და მის 14 თვის შვილს. ნანგრევებში მათ ჯერ ბავშვის, შემდეგ კი დედის ცხედარს მიაკვლიეს. სოფელი დიღომი აქ აფეთქება გაზის მილების გაუმართაობამ გამოიწვია. აფეთქების შედეგად მშენებარე ორსართულიანი სახლის კედლები ჩამოინგრა. დაშავდა ხუთი მოქალაქე, მათგან ორი კრიტიკულად მძიმე მდგომარეობაში საავადმყოფოში გადაიყვანეს. აფეთქების ტალღა იმდენად ძლიერი იყო, რომ მიმდებარე შენობებიც დააზიანა. ეს ბაზალეთის დევნილთა დასახლება. შვიდსართულიან კორპუსში მომხდარი აფეთქების მიზეზი აქაც გაზის გაჟონვა გახდა. დამწვრობა მიიღო სამმა ადამიანმა, მათ შორის 10 წლის ბავშვმა. ქუთაისი, ახალგაზრდობის ქუჩა. გაჟონვის შედეგად საცხოვრებელ სახლში ბუნებრივი აირი დაგროვდა, რის შემდეგაც ოჯახის ერთ-ერთმა წევრმა სავარაუდოდ ასანთი აანთო, რასაც აფეთქება მოხვა. ინციდენტის შედეგად დამწვრობა 75 წლის მამაკაცმა მიიღო. ის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფმა საავადმყოფოში გადაიყვანა. 10 დეკემბერი, ბათუმი, კიროვის და ჯინჭარაძის ქუჩების კვეთაზე საცხოვრებელ კორპუსში აფეთქების ხმა შუადღისას გაისმა. აფეთქების შედეგად მთლიანად დაინგრა მრავალსართულიანი კორპუსის ნაწილი. დაშავდა 5 ადამიანი, მათ შორის 2 მცირეწლოვანი. ძლიერი აფეთქების გამო მიმდებარე ტერიტორიაზე სხვა საცხოვრებელი სახლები და ავტომანქანებიც დაზიანდა. ეს იმ ინციდენტების მხოლოდ ნაწილია, რომლებიც საქართველოში ყოველწლიურად ხდება. ბუნებრივი აირის გაჟონვას აფეთქება ყოველთვის არ მოსდევს, თუმცა მსხვერპლი ხშირად. პრობლემა განსაკუთრებით ზამთარში მწვავდება. სწორედ ამ პერიოდს ემთხვევა CO2 მოწამვლის ათობით შემთხვევა, რომელთაგან არაერთი ფატალური შედეგით სრულდება.